ფრედერიკ ბეგბედერი საქართველოში ცოტა თუ დარჩა თანამედროვე ლიტერატურით დაინტერესებული ადამიანი, რომელსაც ფრანგი პროზაიკოსისა და პუბლიცისტის 99 ფრანგი არ ჰქონდეს დაკითხული. მოკლედ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი უცხოელი მწერალი დღესდღეობით აშკარად ბეგბედერია. სკანდალური, ექსცენტრიკული, მკაცრი და ხშირად ცინიკური მწერლის ნამუშევარი ექსტაზი მოთხრობების კრებულია. ძიმე ცხოვრების მქონე რთულ ადამიანებზე გვიყვება და პარალელ საკუთარ ცხოვრებასთან მარტივად გვავლებინებს. თუმცა მთავარი ამ შემთხვევაში ის კითხვებია, რომლებიც ნამუშევარშია წამოჭრილი. მათზე გაცემულმა პასუხებმა კრებულში მოიყარა თავი. პროექტის იდეა მოდის თავად მოთხრობიდან, რომ ძალიან საინტერესო შეკითხვებია მოთხრობაში დასმული და ის სწორედ გვაინტერესებდა ხალხი როგორ გასცემდა ამას პასუხს. თან პრინციპი იყო ის, რომ ხალხი ყოფილიყო ყველანაირი, არა მხოლოდ პოეტები. არიან პოეტები, სხვათა შორის საკმაოდ ცნობილები და მათი ჩამოთვლა შემიძლია, ესენი გახლავთ ეკატერინე ტოკონიძე, შაკო ბაკურაძე, ლია ლიქოკელი და ასე შემდეგ. გამომცემლობა ინტელექტმა კრებულის პრეზენტაცია პროგრედით ბანკში გამართა. თუმცა იქამდე სოციალური ქსელის მომხმარებლებს ბეგბედერის მიერ დასმულ კითხვებზე პოეტური პასუხების გაგზავნა სთხოვა. 19 საუკეთესო ნამუშევარში სახელად პასუხები ბეგბედერს შევიდა. ბეგბედერი არის ძალიან დიდი პროვოკატორი, ცნობილი ამბავია ეს, მაგრამ საინტერესო იყო ის, რომ ქართველი მკითხველი წამოეგო, ასე ვთქვათ, მის ანკესზე და გასცა ძალიან საინტერესო პასუხები მის ასევე განსხვავებულ და სრულიად მრავალფეროვან კითხვებს. კრებული, რომელიც ხელში გვიჭირავს, არის ძალიან საინტერესო იმ მხრივ, რომ აქ ერთი ავტორის კი არა, 19 ავტორის სრულიად განსხვავებული სტილისა და ჟანრის ლექსია თავმოყრილი. კრებულში შესული ავტორებიდან საუკეთესოები ჟიურიმ გამოავლინა. მათ შორის მოხვდა თემოს აჯაიაც, რომელიც ბევრისთვის უფრო როგორც მომღერალია ნაცნობი. თემოს გარდა კი ახალგაზრდა შემოქმედებით თუ პოეტური დებიუტის ავტორები. გრან-პრის მფლობელი პოეტი შალვა ბაკურაძე გახდა. ხო, კონკურსის ფორმა შეუძლებელია. განიცადო, რომ ესაც რამეს წერ საკონკურსო და არასოდეს არ წერ. ეს პოსტი დაუწერე და შემდეგ აღმოჩნდა, რომ შენიერ კონკურსში მივიღე მონაწილეობა. მთავარი იყო ჩამეულო იმ შეკითხვისთვის, რომელიც ყველაზე მეტად მომწონდა და მე მგონი ჩავავლე. იცვლება ცხოვრება, როდესაც ქალაქს გამოიცნო. იცვლება? არა, არ იცვლება. მკვდარი ქალაქის ქანძგაცლილ მწუხარებას, ნაცნობ გზებს, ნაცნობ ხიდებს და შენი ქუჩის დაბრულ ხეთა მშობლიურ მდუმარებას ტოვებ. ბეგბედერის კითხვებზე მოპასუხეებს შორის სხვადასხვა პროფესიის მოწოდებისა და ასაკის ადამიანები არიან თავმოყრილი. სწორედ ეს არის წიგნისადმი ინტერესის მთავარი ფაქტორი. ცნობილ ფრანგ მწერალს დასმულ კითხვებზე პასუხს საქართველოდან 19 ავტორი უთვლის.